27 ივლისს მესტია სვანეთის საერთაშორისო კინოფესტივალს უმასპინძლებს. ფესტივალი, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კულტურული მოვლენაა საქართველოში 2021 წელს, რეჟისორმა მარიამ ხაჭვანმა და პროდიუსერმა თეიმურაზ ჩხვიმიანმა დაარსეს. ჩვენ სტუდიის სტუმარი გახლავთ კინოფესტივალის პიარ მენეჯერი ლანა კიკნაძე. დიმამშვიდობისა ლანა, დიდი მადლობა გადაცემა სტუმრობისთვის. პირიქით. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, დილამშვიდობისა. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ ფესტივალს წელს მესტია მესამეთ უმასპინძლებს. სვანეთის საერთაშორისო კინოფესტივალი დიახ 2021 წელს პანდემიის ძალიან რთულ პერიოდში დაარსდა და არაერთი მნიშვნელოვანი ეტაპი გაიარა, რომ დღემდე მოსულიყო. და დღეს 27 ივლისს ყველას აბსოლუტურად გელოდებით მესტიაში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროგრამა, კარგი ფილმები, კარგი გარემო, არაჩვეულებრივი სტუმრები, რომელზეც ბუნებრივია მოგიყვებით. ვინ არიან სტუმრები, ვინც მიიღებენ მონაწილეობა სამ ფესტივალში? ჩვენი სტუმრები წელსაც ძალიან ვარსკვლავური შემადგენლობა ყავს, როგორც საერთაშორისო კინოინდუსტრიიდან ჩამოდიან აკლასის ფესტივალებიდან, მაგალითად შემიძლია გამოვყო ჰეიდი ცვიკერი, რომელიც არის სანდესის კინოფესტივალის უფროსი პროგრამერი, ასევე აღნიშნავ ბერძენ კინოკრიტიკოს იორგოს კრასაკოპულოს, რომელიც ათენის საერთაშორისო კინოფესტივალის ერთ-ერთი დამფუძნებელია და მთავარი პროგრამერია. ასევე ვიტყვი იდა მაკარევიჩზე, რომელიც ალჯაზირა დოკუმენტალური არხის წარმომადგენელია და ეჯიბი დოკ კინოფესტივალის აღმასრულებელი პროდიუსერია. რაც შეეხება ქართველ სტუმრებს, რა თქმა უნდა, სიავრცელია. გამოვყოფდი და აღნიშნავდი რეჟისორ გიორგიოვაშვილს, რომელიც ჩვენი ფესტივალის სტუმარი იქნება, ასევე დიტო ცინცაძეს, მეტიც შარშან ჩვენ დიტო ცინცაძის ფილმი შინდისის გმირები ვაჩვენეთ ფესტივალის ფარგლებში. არაჩვეულებრივი ფილმია და მე თანხმები ძალიან აქტუალური და ჩვენთვის კინოულ თემატიკაზე გადაღებული. ასევე ლევან ყოღუაშვილიც თუ არ ვწდები იქნება. დიახ, და აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ამ ფილმის ჩვენების დროს ფესტივალის ფარგლებში გასულ წელს ძალიან ბევრი უცხოელი იყრიდა მესტიაში, თავსა წელსაც გვაქვს ის მოლოდინი, რომ ტურისტებით იქნება სავსე მესტია და ჩვენს ფესტივალზე ისეთივე დიდი აქტიურობით დაესწრებიან და გამოხატავენ მზაობას და ინტერესს ჩვენთან გაატარონ ეს ცხელი შვიდი დღე. და ის, რომ ამ ფესტივალმა უკვე საერთაშორისო ბაზარზე, ასე ვთქვათ, თავისი ადგილი დაიკავა ამ საერთაშორისო ფესტივალებში, დასტურია იმისა, რომ ის სტუმრები, რომლებიც ჩამოთვალეთ ახლა, შესაბამისად ეწვივნენ ქვეყანას. და თავი მიზანი რაც არის ამ ფესტივალისა, რომ შეუწყოს ხელი ახალგაზრდა კინემატოგრაფებს, ხო, ანუ როგორც გამოცდილი რეჟისორები მიიღებენ მონაწილეობას და წარადგენენ თავიანთ ფილმებს, ასევე ახალგაზრდებს უწყობთ ხელს, რომ თავიანთი ფილმები წარმოიქმნენ. ეხა ფილმები, რომელიც ჩამოთვალე, ეს არის სამაყურებლო ფილმების, ანუ 20-დან 27 ივლისის ჩათვლით სამაყურებლო ფილმების ყურება სეტის მოედანზე ყოველ საღამოს 10 საათზე შესაძლებელი ექნება ყველა მსურველს. ეს არ არის საკონკურსო ფილმები. აი მაგალითად ჩვენ ვაჩვენებთ წელს რეჟისორ ფესო სოლომონაშვილის ფილმს ბოსტანი კონფლიქტის ზონაში, რომელმაც არაერთ საერთაშორისო ჯილდო მიიღო. ასევე ვაჩვენებთ დათაფირცხალავას ფილმს დიდი შესვენება, რომელიც აი დიდი სიამაყით მინდა აღნიშნა, რომ ტორონტოს კინოფესტივალზე მოხდა მისი პრემიერა და ასევე ოსკარზე იყო გასულ წელს ნომინირებული. და ეს არის ძალიან წირი, რამდენიმე ფილმი, რომელიც ახლა დავასახელე, წირია, ბუნებრივია, ჩამონათვალეს, სია საკმაოდ ვრცელია და 20-დან 27 ივლისის ჩათვლით სეტის მოედანზე არასაკონკურსო გარემოში, გარეთ ულამაზეს სად მოწყობილ სივრცეში ყველა სიმბოლურ ფასად შეიძლება მოსვლა და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ფილმების ყურება. 7 დღის განმავლობაში. 7 დღის განმავლობაში. და კიდევ ერთი სიურპრიზი გვაქვს სპეციალურად სვანეთის საერთაშორისო კინოფესტივალისთვის. ჰოლივუდიდან ჩამოდის ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი მსახიობი მერაბ ნინიძე. ძალიან გვიხარია, რომ ჩვენს შორის მოლაპარაკება შედგა და მეტიც ახლა მიდის მოლაპარაკება, რომ ვაჩვენოთ ფილმი იუპიტერის მთვარე, რომელიც უნგრელმა რეჟისორმა გადაიღო
და ნახოთ იმედი ამისი საშუალება ექნება ჩვენს მაყურებელს, რომელიც მოვა ფესტივალზე. Რა ჩახება პროგრამას თვითონ? Ну, pitching forum-ი უკვე მე-3 წელია ტარდება და ეს პროექტის განვითარებისთვის ყველა სურვილს, ვინც მონაწილეობას მიიღებს ფესტივალში, გარკვეულ წილად დიდ როლს ითამაშებს მათ წარმატებაში, იმიტომ რომ იქნება ფულადი ჯილდოები. ასევე დაგვემატ ახალი მიმართულება, ეს არის working progress-ის კონკურსი, აქაც გაიცემა ფულადი ჯილდოები. საპრიზო ფონდი არის 10000, 5000 და 2000 ლარი. ნომინაციები რის მიხედვით არის? მოკლემეტრაჟიანი, სრულმეტრაჟიანი და დოკუმენტური. ამ კონკურსში კონკრეტული შეზღუდვა არსებობს, ხო? აუცილებლად უნდა იყოს ან მოკლემეტრაჟიანი, სრულმეტრაჟიანი და უნდა იყოს ეს და რაც თავია განაცხადის მიღება დღეს მთავრდება და განაცხადის ანუ გამომგზავნი პირი უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თვითონ ფესტივალის დასკვნითი ეტაპი, ანუ დასკვნითი დღე 27 ივლისს USAID-ის მხარდაჭერით მარიამ ხაჭვანის ფილმი დედე. არაჩვეულებრივი ფილმი, დამეთანხმებით ალბათ ნანახი გაქვთ და თქვენი ემოციები გაქვთ ამ ფილმთან დაკავშირებით. მოეწყობა USAID-ის მხარდაჭერით ჭუბერში. სწორედ ნათია ვიბლიანი, რომელიც ამ ფილმში მთავარ როლს თამაშობს, არის ჭუბერიდან და ეს დღეც იქნება ჩვენთვის, გარდა იმისა, რომ საფინალო დღე იქნება, სხვანაირად ემოციურად დატვირთული. თვითონ ფესტივალი, როგორც ახალგაზრდა გუნდი ფესტივალის, აი წლიდან წლამდე ჩვენ ვცდილობთ, რომ გაიზარდოს, განვითარდეს და საერთაშორისო დონეზე გახდეს მოთხოვნადი და ცნობილი და ამისთვის ამზადებს გავთ თავს, კი ბუნებრივია და აი ამ 3 წელს როგორ შეაფასე პლანა, ანუ რა სიახლეები არის, ვთქვათ, ან რა ნაბიჯები არის გადადგმული იმისათვის, რომ სწორედ აი საერთაშორისო ბაზარზე დაიმკვიდროს ყარათ. როგორც თქვი, თვითონ ანუ ფესტივალი ისეთ პერიოდში დაარსა, როცა ქვეყანაში და მსოფლიოში პანდემია იყო და მარიამ ხაჭვანმა მის მეუღლესთან ერთად, თეიმურაზ ჩხვიმიანთან ერთად შეძლო და პირველი წელი, რა თქმა უნდა, უფრო ესეთ პატარა შეზღუდულ, მაგრამ ჩატარდა ფესტივალი საკმაოდ წარმატებით. პირველივე წელს ყავდა საერთაშორისო სტუმრები, შემდეგ ცნობადობა, მათი ემოციები, ისინი როცა დაბრუნდნენ, ერთმანეთს გაუზიარეს. ხომ ხვდებით, ეს ის სფეროა, როცა ერთმანეთთან ხმის მიწვდენა არის ძალიან მარტივი. აი საერთაშორისო პრესის წარმომადგენლებიც რომ არიან მოწვეულები და ჩამოდიან ამის შესახებაც ვისაუბროთ, იმიტომ რომ ისინი ანუ ძალიან ისე როგორ ვთქვათ ობიექტურად შეაფასებენ ამ ფესტივალს და გარდა ფესტივალისა თვითონ კონკრეტულად სვანეთზეც იქნება საუბარი, დაიწერება არაერთი სტატია და ამის მეშვეობით სწორედ რა თქმა უნდა მოხდება უკვე მოზიდვა იგივე რეჟისორების და სხვადასხვა დაინტერესებული პირების, რომლებიც ჩაერთვებიან ამ ფესტივალში. თავისთავად აი შარშან მაგალითად 80-მდე საერთაშორისო სტუმარი ყავდა სოფო და აი სრული პასუხისმგებლობით შემიძლია თქვა, რომ მთელი მესტია მათ შორის წავიყვანეთ უშგულში, აი მოვატარეთ, მე ამ ცხოველებს ძალიან უყვართ ფეხით სიარული, არაფერს არ აპროტესტებდნენ, ანუ რა თქმა უნდა გადაადგილება ტრანსპორტირებით, მაგრამ აი მაინც უნდოდათ, რომ ყველა იმაზე მისულიყვნენ. მარიამის სახლში ყავდა უშგულში მიყვანილი, აღფრთოვანებულიყვნენ ამ კოშკებით, ნუ სამზარეულოთ ისილა მაზით. ეს არის ჩვენი ფესტივალის აი სავიზიტო ბარათი, რაც დამეთანხმებით, რომ საქართველოში არსებულ სხვა ფესტივალებს ეს კომპონენტი არ აქვს. კი, გამოარჩევს ნამდვილად და უფრო მიმზიდველს ხდის და შარშან აი ძალიან ისეთი კარგი შთაბეჭდილებები დაწერეს სხვა და სხვა პლატფორმებზე, რომ წელსაც გვაქვს ეგ მოლოდინი, რომ არანაკლებ, იმიტომ რომ სტუმრების სია და მათი ანუ რაოდენობა წელს უფრო გაზრდილია. ძალიან მიხარია, რომ
უკვე ფილმების მიღება დასრულებულია, 20 მოკლემეტრაჟიანი ფილმი იბრძოლებს იმისთვის, რომ საუკეთესო გამოვლინდეს და ძალიან ბევრი ფილმი არის შემოსული, სადღაც 2000-მდე რაც დავთვალეთ. მოკლემეტრაჟიანი საკონკურსო ფილმების მიღება უკვე დასრულებულია, შერჩევის პროცესია და ძალიან გვინდა, რომ ყველა მათგანს უსურვოთ წარმატება და შარშან მაგალითად საუკეთესო ფილმის და საუკეთესო მსახიობთა ანსამბლისთვის ფილმმა გუშაგები აიღო მთავარი ჯილდო, რომლის რეჟისორიც არის ახალგაზრდა სანდრო სულაბერიძე და ქალღმერთი დალის ქანდაკება, რომელიც სამ ნომინაციაში გაიცემა წელსაც საუკეთესო ფილმისთვის, საუკეთესო რეჟისორს და საუკეთესო ოპერატორს გადაეცემა. და რაც მთავარი და სასიხარულოა, იმატებს ფილმების რაოდენობა და რეჟისორების აქტიურობა საქართველოში. ნამდვილად და ყველა ახალგაზრდა რეჟისორს ვუსურებ წარმატებებს და რა თქმა უნდა ჩვენ ფესტივალში მათი ჩართულობა და მათი ინტერესი საწინდარია მათი წარმატებების. და ის რომ თქვი ახლა ლანა რომ ანუ საერთაშორისო პლატფორმებზე ძალიან კარგი გამოხმაურება მოხვას ჟურნალისტების მხრიდან, პრესის წარმომადგენლების მხრიდან, რომლებიც აქ იყვნენ ჩამოსულები, ეს რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ შეუწყობს ხელს ქვეყანას, რომ წარმოაჩინოს თავისი კულტურა, თავისი ტრადიციები, გააცნოს თავისი თავი ჩვენმა ქვეყანამ კიდევ ერთხელ უცხოელებს და იგივე თუნდაც რეჟისორები რომ დაინტერესდნენ, ჩამოვიდნენ და გადაიღონ ფილმებიც აქ. ნამდვილად და ჩვენი სურვილით სწორედ ეს არის და ფილმებზე რა კი ჩამოვარდა საუბარი, ალბათ ძალიან ბევრმა თქვენმა მაყურებელმა არიცის, რომ მარიამ ხაჭვანს თავისი პატარა კინოდარბაზი აქვს მესტია და სოფო უნდა ნახოთ თქვენ, აი რა ხდება ამ კინოდარბაზთან, რამხელარ იგია ამ უცხოელების, მიდია ნახულობენ, ალბათ მათთვის ძალიან დიდი აღმოჩენა რომ ასეთ პატარა კინოდარბაზში ამხელა ეკრანი ხდება და ნუ არაჩვეულებრივი ფილმების ყურება შეუძლია და ეხა რამდენიმე დღის წინ მარიამმა დაანონსა თავის სოციალურ გვერდზე, არ ვიცი ნახეთ თუ არა, რომ უკვე უშგულშიც როგორც ქართველ ასევე უცხოელ სტუმარს ექნება საშუალება კინოში მივიდეს და ნახოს ფილმები და აი ეს პატარა ნაბიჯები რეალურად არის საწინდარი დიდი გამარჯვების და დიდი წარმატების და მე სრულიად თქვენი ეთერის საშუალებით სრულიად ჩვენს გუნდს, მარიამს, თემოს, ყველა იმ ადამიანს, ჩვენს წამყვანებს, ჩვენს გვერდში მდგომ პარტნიორებს ძალიან დიდი მადლობა, მესტიის მუნიციპალიტეტს, რომელიც ასე აქტიურად გვიჭერს მხარს და აი ყველა მათგანს ვუსურებ ძალიან დიდ წარმატებას. ჩვენც რა თქმა უნდა წარმატებებს ვისურვებთ და დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და გაგებში დაგვეკითხეთ. მადლობთ. კინოფესტივალის პიარ მენეჯერი ლანა კიკნაძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.